ეთერში ახალი სამზე და უცხოეთში მიმდინარე მოვლენები დაეროს გენერალურმა ასამბლეამ სერიასთან დაკავშირებით რეზოლუცია მიიღო. დოკუმენტი ოფიციალურ დამასტროს მძიმე საბრძოლო ტექნიკის გამოყენების შეწყვეტისა და ქალაქებიდან სამხედრო ძალების დაყვანისკენ მოუწოდებს. იგი ასევე მხარს უჭერს სირიაში ხელისუფლების შეცვლას და დაეროს უშიშროების საბჭოს ამოქმედების გამოაკრიტიკებს. რეზოლუციის მიღების მთავარი ინიციატორი საუდის არაბეთი იყო. დოკუმენტს მხარი 133 ქვეყანამ დაუჭირა. წინააღმდეგი 12 წავიდა და მათ შორის რუსეთი და ჩინეთი. დაეროში რუსეთის ელჩის განცხადებით რეზოლუცია ცალმხრივია და სირიის ოპოზიციის შეიარაღებას უჭერს მხარს. დოკუმენტს იურიდიული ძალა არ გააჩნია, მისი მიზანია დაეროს უშიშროების საბჭოზე ზეწოლის დაძლიერება. Mr. President, we would also like პირველ ყოვლისა მადლობას ვუხდი არაბული ჯგუფის თავმჯდომარე საუდის არაბეთის ელჩს დღევანდელი რეზოლუციის ამ სახით წარმოდგენისთვის. მნიშვნელოვანია, რომ სამჯერადი ვეტო შემდეგ ვერაფრით ვერ ხერხდებოდა ვერც პასუხისმგებლობის აღება და ვერც საჭირო ზომების გატარება. Yes, Mr. President. რეზოლუციის მიღება მისასალმებელია, ვინაიდან პარალიზებული უშიშროების საბჭოს ფონზე ბაშარ ასადის ტერორი დამასკოში ვრცელდებოდა. სირიის ქალაქებში საბრძოლო მოქმედებები გრძელდება. ძალადობა გაეროს წარმომადგენლის ტოფიანანის თანამდებობიდან წასვლის შემდეგ უკიდურესად გამძაფრდა. სირიის სამთავრობო ძალებმა ალეპოსა და დამასკოში ამბოხებულთა პოზიციებს შეუტიეს. გაეროს ცნობით ალეპოზე მასიური იერიში იდგმება. ამბოხებულები აცხადებენ, რომ შეტაკებების შემდეგ პოლიციელები დაატყვევეს და პოლიციის შენობა დაიკავეს. ალეპოში ძირითადი ბრძოლები სალაჰადინის ოლქში მიმდინარეობს, რომელიც ქალაქის შესასვლელში მდებარეობს და სტრატეგიული დანიშნულებისაა. დიდ ბრიტანეთში ჩესტერის სამეფო სასამართლომ პაკისტანელ სოლთმარ საკუთარი შვილის მკვლელობისთვის სამუდამო პატიმრობა მიუსაჯა. საქმე 9 წლის წინ გაუჩინარებული 17 წლის გოგონას უკავშირდება. გამოძიების მიხედვით მშობლებმა ქალიშვილი კულტურული და რელიგიური უთანხმოების ნიადარზე მოკლეს. ეს ის პაკისტანელი მშობლებია, რომლებმაც 9 წლის წინ საკუთარი შვილი პოლიეთილენის პარკით გაგუდეს. შემზარავი ამბავი დიდი ბრიტანეთის ქალაქ ჩესტერში მოხდა. 17 წლის პაკისტანელი გოგონა სახელად შაფილია 2003 წლის 1 სექტემბერს გაუჩინარდა, თუმცა პოლიციას ამის შესახებ არა მისმა მშობლებმა, არამედ მასწავლებელმა აცნობა. გამომძიებლები სწორედ ამ ფაქტმა დააეჭვა. ყველა მკვლელობას აქვს მოტივი. ამ შემთხვევაში შაფილიას მშობლები შვილის გაკონტროლების მიზნით მასზე ძალადობდნენ. მათ უნდოდათ, რომ გოგონა პაკისტანური ტრადიციების მიხედვით აღეზარდათ. შეეზღუდათ მისი თავისუფლება და მისი ნების საწინააღმდეგოდ გაეთხოვებინათ, რასაც ჩალიფია ეწინააღმდეგებოდა. ამის საფუძველზე ცოლთმარმა მკვლელობა ჩაიდინა. საქმის გამოძიება 7 წელი გაგრძელდა. პოლიციამ გოგონას ცხედარს 2004 წლის თებერვალში მდინარეში მიაგნო. The times I did meet them they were polite. თავიდან შაფილიას მშობლები გამომძიებლებთან ძალიან თავაზიანად იქცეოდნენ, მაგრამ გვამის აღმოჩენის შემდეგ მათი დამოკიდებულება რადიკალურად შეიცვალა. ისინი აგრესიულები გახდნენ. სიტყვა სირცხვილი სასამართლო პროცესზე ბევრჯერ გაისმა, სულ მცირე სამენაზე. გამოძიების ყველა მტკიცებულება მიუთითებს, რომ მკვლელობის მოტივი კულტურული ფაქტორი გახდა. შაფილია მშობლებს ეწინააღმდეგებოდა. მას სურდა თავად გაეკეთებინა მის ცხოვრებაში ყველა მნიშვნელოვანი არჩევანი. თვითონ გადაეწყვიტა ვის გაყვებოდა ცოლად. დიდი ბრიტანეთის თითოეულ მოქალაქეს აქვს არჩევანის თავისუფლება. იმის მიუხედავად, რომ პაკისტანელი წყვილი დანაშაულს არ აღიარებდა, სასამართლომ ისინი დამნაშავედ ცნო. შვილის მკვლელ მშობლებს დარჩენილი ცხოვრების ციხეში გატარება მოუწევთ. იემენის ქალაქ თაიზის ცენტრალურ ბაზარში კი აფეთქების შედეგად 6 ადამიანი დაიღუპა და რამდენიმე დაიჭრა. წინასწარი ინფორმაციით ჩხუბი მოტოციკლეტისა და კურიერ შორის ატყდა. ჯერჯერობით დაუდგენელია, თუ კონკრეტულად რომელმა აფეთქა ბომბი ხალხის თავზე ბაზრის ტერიტორიაზე. მიმდინარეობს გამოძიება. ტაიფუნმა საულამ ჩინეთის აღმოსავლეთ და სამხრეთ რეგიონებს გადაუარა, რასაც ძლიერი ქარი და წყალდიდობა მოჰყვა. ტაიფუნს ტროპიკული შტორმით დაერთო, თან წყალდიდობა ფუჯიანის პროვინციაში 200,000-ზე მეტი ადამიანი დააზარალა. ტაიფუნმა ქვეყნის რამდენიმე რეგიონში მეწყერით გამოიწვია, უმრავლეს რეგიონში დაკეტილია პორტები. მეტეოროლოგიური ცენტრის ცნობით 900,000-მდე ადამიანია ევაკუირებული. საულას მეორე კატეგორიის ტაიფუნს მიეკუთვნება. მან თავდაპირველად ფილიპინებს, ხოლო შემდეგ ტაივანს გადაუარა. ჩინგოუში
იტალიაში ევროპის ერთ-ერთი უდიდესი ფოლადის თარხნის შესაძლო დახურვა მუშებმა დააპროტესტეს ხელისუფლებამ თარხნის დახურვის გადაწყვეტილება დარემოს დაბინძურების საშიშრობის გამო მიიღო. თიმიური ნივთიერებების დაჟონვამ დაავადებების რაოდენობა მკვეთრად გაზარდა მუშების განცხადებით თარხნის დახურვის შემთხვევაში 12000-მდე ადამიანი დაკარგავს სამუშაოს. მოსამართლეები აცხადებენ, რომ თარხნის კვამლი დამტვერი ჯანმრთელობას უქმნის საფრთხეს და უკვე 386 ადამიანია დაღუპული. პროკავშირების განცხადებით მუშები სამსახურის შენარჩუნებას ითხოვენ. ილვას ფოლადის ქარხანამ 2011 წელს 8 მილიონ ნახევარი ტონა ფოლადი აწარმოა. გარემოს და ჩვენი სამუშაოც თანაბრად უნდა იყოს დაცული, მაგრამ ამ გზით 20000 მუშის გათავისუფლება უსამართლობაა. ეს ძალიან რთული საკითხია. ყოველთვის არსებობს უთანხმოება გარკვეულ საკითხებზე, მაგრამ ამან არავინ არ უნდა დააზარალოს. იამაიკა დამოუკიდებლობის 50 წლისთავისთვის ემზადება ქვეყანამ დიდი ბრიტანეთისგან დამოუკიდებლობა 1962 წელს მოიპოვა. ბრიტანელები კუნძულს 37 წლის მანძილზე მართავდნენ. საზეიმო ცერემონიაზე პრინცესა მარგარეტი და იამაიკის პრემიერ-მინისტრი შეხვდნენ ერთმანეთს. 1962 წლის 7 აგვისტოს პრინცესა მარგარეტმა ფორმალურად დახსნა იამაიკის პირველი პარლამენტის ხდომა. იამაიკის დამოუკიდებლობის დღეს მოსახლეობასთან ერთად ქვეყნის დიასპორაც აღნიშნავს. ლონდონის ოლიმპიადაზე პრინცი უილიამი და კეიტ მიდლტონი მედის ყურადღების ცენტრში რჩებიან. სამეფო წყვილი ოლიმპიურ სოფელში ინგლისის სპორტულ ბაზაზე სპორტსმენებისთვის მადლობის სათქმელად მივიდნენ. ბრიტანელმა ოლიმპიელებმა უკვე 22 მედალი დააგროვეს ოლიმპიურ სოფელში სპორტსმენებისა და სამეფო წყვილის შეხვედრას სამხედროებიც ესწრებოდნენ.